საღამომშვიდობისა ეთერშია თემის სპეციალური გამოშვება ჩვენი დღევანდელი სტუდიის სტუმარი გახლავთ ფოთის ყოფილი მერი ბატონი დავით სარსანია საღამომშვიდობისა ბატონ დავით დიდი მადლობა რომ გამონახეთ და ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი ბატონ დავით თქვენ წლების განმავლობაში ძალოვანი სტრუქტურის მაღალჩინოსანი ბრძანდებოდით რამ გადაგაწყვეტინათ 2012 წელს არჩევნებში მონაწილეობის მიღება პირველ რიგში მოგესალმებით მისმალმებით ტელემაყურებელს მადლობას გიხდით მოწვევისათვის და მომეცა საშუალება რომ ჩემი ასე ვთქვათ აზრი გამიზიარებია ჩემი მოსახლეობისთვის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, მე გახდით ნამდვილად უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსანი უკვე 2012 წლამდე ჯერ კიდევ, როდესაც იყო ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში და ჩემი გადაწყვეტილება განაპირობა პოლიტიკაში წასვლა განაპირობა სწორედ იმ უსამართლობამ და გაუსაძლისმა პირობებმა რაც ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში და სწორედ ამ უსამართლობის ხერხლიც პირადად გახდით მეც და მან სწორედ ამ ყველაფერმა მოვლენებმა განაპირობა ჩემი პოლიტიკაში წასვლა. რაც შეეხება 2012 წლის მოვლენებს, ფაქტიურად მთელი ქვეყანა იყო ამაში ჩართული ამ პროცესებში და მათ შორის მეც აქტიურად ვიყავი ჩემ ქალაქში ჩართული და ვცდილობდით ყველანაირად რომ ჩვენს ასე ვთქვათ მიზანს და მიზნებს მიგვეხსიათ რამე თუ ფაქტიურად ჩვენს ქალაქშიც ანალოგიურად ადამიანები ცხოვრობდნენ გაჭირვების და სოციალურად ასე ვთქვათ სიდიხშირის ფონზე. შემდეგ მოხდა ისე რომ საბედნიეროდ ქართულმა ხალხმა მიიღო სწორი გადაწყვეტილება მათ შორის განსაკუთრებით ჩვენ ქალაქში თქვენ იცით რომ სამეგრელოში მხოლოდ და მხოლოდ ფოთმა გაიმარჯვა და ამაში ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩვენმა ადგილობრივმა მოსახლეობამ, ფოთელებმა განსაკუთრებით და გამარჯვების შემდეგ მე გავხდი როგორც ასე ვთქვათ ამ ქალაქის მერი, ასევე ქალბატონი ეკაბესელია, შემდეგ დეპუტატი. ბატონ დავით, როგორ მოხდა თქვენი მერად არჩევა? ვისი ინიციატივა იყო? სიმართლე გითხრათ, ჩვენ ეს თავისუფლება ზოგადად ბიუროში ვინც ვიყავით იმ პერიოდის, ასე ვთქვათ, საპარლამენტო კანდიდატის ბიუროში, ჩვენ გვქონდა სრული თავისუფლება, რომ ჩვენ ყველას, ვისაც სურვილი ჰქონდა და ვისაც შესაძლებლობა წამოგვეყენებინა ჩვენი კანდიდატურა, მაგრამ მე მადლობა მინდა გადავუხადო ფოთელებს და ეს იყო ფოთელების ინიციატივა ძირითადად რასაც ვერ შეეწინააღმდეგა ქალბატონი ეკაბესელია და რისი სრულითაც გავხდი მე შემდეგ ქალაქ ფოთის მერი. ეს იყო ხალხის სურვილი პირველ რიგში. დაახლოებით 1 წელი დაყავით ქალაქ მერის პოზიციაზე. რისი გაკეთება შეძელით, რისი გაკეთება დაიწყეთ და ვერ შეძელით და რა იყო ამის მთავარი მიზეზი? რა თქმა უნდა, ჩემი სურვილი იყო ის, რომ განმეხორციელებინა მასშტაბური პროექტები ჩემ ქალაქში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის გარემოებაც რომ ჩვენ ამის შესაძლებლობას გვაძლევდა ახალი ხელისუფლება ქართული ოცნება ჩემი მიზანი იყო რომ ის რეგრესი რაც ხორციელდებოდა ზოგადად წლების განმავლობაში ქალაქ ფოთში რაღაცნაირად შეცვლილი იყო და ჩვენ თითოეულ ჩვენთანგანს მიგვიღო ამაში მონაწილეობა მე დავიწყე ამ პროექტების განხორციელება, ჩამონათვალი შემიძლია გავაკეთო, ეს იყო ესა სტადიონის მშენებლობა, რომელიც იყო ევრო სტანდარტებზე, ასე ვთქვათ, გათვლილი 10,000 მაყურებელზე გათვლილი და ვფიქრობდი, რომ ეს აუცილებელი იყო ჩვენი ქალაქისთვის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ პირველი, ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში პირველად გაგორდა ბურთი ჩვენს ქალაქში. და ფეხბურთი დაფუძნა, ასე ფეხბურთის საკვანად ითვლება ჩვენი ქალაქი. იმაჩინა რომ ეს აუცილებელი პროექტი იყო ჩვენი ქალაქისთვის. ასევე თეატრის მშენებლობა ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი და ძალიან ბევრი პროექტი, რომელიც აღმაშენებლის რეაბილიტაცია, რკალის რეაბილიტაცია, ასევე სანაპირო ზოლის რეაბილიტაცია. ჩემი მერობის პერიოდში, რაც მონაკვეთში, პატარა მონაკვეთში მე დაახლოებით 11 თვე ვიყავი ქალაქ ფოთის მერი. შემდეგ ბუნებრივი არ მომეცა ამის განხორციელების საშუალება და ვცდილობდი რომ რაც შეიძლება მეტი მასშტაბური პროექტები განმეხორციელებინა, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ეს ქალაქი და ხია ჩვენი ხალხი ნამდვილად იმსახურებს
უკეთეს პირობებს და უკეთეს პირობებში ცხოვრებას. ბატონ დავით, რაც თქვენ ჩამოთვალეთ ამ პროექტებიდან თითქმის არც ერთი არ განხორციელდა საბოლოოდ. რა გახდა ამ პროექტების ჩაშლის მიზეზი და საბოლოოდ არ მიყვანის მთავარ მიზეზად რას ასახლებთ და რას ხედავთ? და თქვენ რო დარჩენილიყავით მერად, როგორ გააკონტროლებდით ამ სამშენებლო კომპანიების მიერ ამ შეუსრულებელ მშენებლობებს? და რაზომებს მიიღებდით დღეს, როდესაც ესეც სავალალო მდგომარეობაშია თითეული ის პროექტი, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ. სამწუხაროა, რომ ეს პროექტები დღემდე არ განხორციელდა. დღევანდელმა ხელისუფლებამ, ადგილობრივ ხელისუფლებას გულისხმობ, მათ ყველანაირი პირობა ჰქონდა შექმნილი, მათ შორის ფინანსებიც, რა თქმა უნდა, მათ შეეძლოთ ამ პროექტების განხორციელება, უფრო ზუსტად ხარისხიანად შესრულება. ჩვენ ვიცით რამოდენიმე პროექტი, რომელიც შესრულდა, მათ შორის თეატრი, ეს ძალიან მყინვარული საკითხია, როგორც ჩემთვის, ასევე თქვენთვის და ნებისმიერი ჰოთელისთვის. და ასევე ნებისმიერი პროექტი, მათ შორის სტადიონი. მე მინდა, არ ვიცი თქვენ თუ გაქვთ არქივში, აჩვენოთ ის პროექტები, რომელიც შემს პერიოდში უნდა განხორციელებულიყო. სამწუხაროა, რომ ეს ბოლომდე არ შესრულდა და უხარისხოა, აბსოლუტურად სულ ყველაფერი და ფაქტურად ნახევარ გზაზე არის გაჩერებული და არ ვიცი რატო ხდება ეს, ალბათ ადგილობრივი მთავრობის არაეფექტურობის ბრალია და ზოგადად ვთვლი, რომ ალბათ საერთოდ ზოგადად არც აინტერესებთ ამ ადამიანებს რატომღაც ამ პროექტების განხორციელება, თორემ ხელს ფაქტიურად არავინ არ უშლის, პირიქით ხელისუფალი ხარ და შეგიძლია ნებისმიერი, ასე ვთქვათ, შენი პროექტი განახორციელო. მაგრამ დღემდე ხედავთ, რომ მე პირადად ახსნა ვერ მოუნახე და ვერ მოუძებნი ამ ყველაფერს, რატო არ ხორციელდება ეს პროექტი და ძალიან იმ პროექტებიდან, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ერთ-ერთი სახელდასრულებული იყო ფოთის თეატრი. თქვენი მერობის დროს მოხდა ფოთის თეატრის ჩაბარება, ექსპერტიზის გავლა და როგორ მოხდა საერთოდ ფოთის თეატრის მშენებლობის დასრულება, ექსპერტიზის გავლა და ვინ ჩაიბარა ჩვენი ქალაქის მესეურებიდან ჩვენი თეატრი, რომელიც სამწუხაროდ დღესაც მშენებლობის მეორე ეტაპზეა, თუმცა იქ ყოველდღიურად ჩვენ მივდივართ და ვხედავთ, რომ იქ შესრულებული სამუშაოები სამწუხაროდ ისევ და ისევ ხარვეზებით მიმდინარეობს და გარკვეულწილად იქ ფიქსირდება ისეთი ხარვეზები, რომელიც სამშენებლო კომპანიაც ამბობს, რომ უკვე გამოუსწორებელია. მოგეხსენებათ, რომ თეატრები შენდებოდა წინა ხელისუფლების პერიოდში, წლების განმავლობაში. ეს პროცესი ძალიან გაიწელა. ჩემი მერობის დროს, რა თქმა უნდა, მიზნა დავისახე, რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყო თეატრი, უნდა ქონოდა ჩვენს, ასე ვთქვათ, ქალაქს და მოსახლეობას. მე გამოვყავი 3.900.000 ლარი იმისთვის, რომ დასრულებულიყო ეს პროექტი. ბუნებრივია, ჩემ დროს უკვე განახლდა ამ პროექტის მშენებლობა და განხორციელება და შემდეგ ისე მოხდა, რომ შუა პერიოდში, უბრალოდ მთელი თანხა, როდესაც გადარიცხულიყო კომპანიაზე და ვალდებულება უნდა შეესრულებინათ, იმ პერიოდში მე მომიწია, გარკვეული მიზეზების გამო ამ ქალაქიდან წასვლა. ეს ყველასთვის ალბათ ცნობილი ფაქტია და შემდეგ ისე მოხდა, რომ მომავალმა ხელისუფალმა ეს ვერ განახორციელა, სურვილიც არ ქონია ალბათ აქედან გამომდინარე და დღემდე კი ვხედავთ, რომ ესეთი ხარვეზებით მიმდინარეობს და ფაქტიურად ისე მოხდა ამ თეატრის ჩაბარება სრულიად დახარვეზებულად და ძალიან გული მტკივა იმაზე, რომ დღემდე არ იქნა ამ პროექტის განხორციელება. სამწუხაროა ძალიან. ბატონ დავით, თანამდებობიდან წასვლა თქვენ თითქოს გადაგიყვანდეს, დაგაწინაურეს, გადახვედით გუბერნატორის მოადგილედ, რაც მედია საშუალებებში გაჟღერდა, თუმცა ფაქტი სხვა იყო. რა მოხდა გუნდში, რატომ გახდა შიდა დაპირისპირება? რა იყო მთავარი მიზეზი ამ შიდა დაპირისპირების? სიმართლე გითხრათ, მიზეზი უფრო მათში უნდა ვეძებოთ, ვიდრე ჩემში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ როგორ შეაფასებდით აი ამ მოვლენას? პირველი ის, რომ მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდიდი თითოეულ ფოთელს იმისთვის, რომ ჩვენს დეპუტატს, ასე ვთქვათ, ყოფილ დეპუტატს ქალბატონიკას მიეცა მართლაც უდიდესი და უნიკალური შესაძლებლობა და ქალაქ ფოთის მოსახლეობა მას მიეცა უდიდესი მანდატი იმისათვის, რომ მას მაქსიმალურად ყურადღება მიექცია ამ ქალაქისათვის და მოსახლეობისათვის, რაც შემდგომში მან არ განახორციელა და უბრალოდ სურვილიც კი არ ქონია ამის, იმიტომ რომ არ ვიცი
რას ფიქრობდა და ზოგადად რატო იქცეოდა და სწორედ ამიტომ მოხდა ჩვენი დაპირისპირება, იმიტომ რომ მე სხვა გეგმები მქონდა ფოთთან დაკავშირებით, თურმე აღმოჩნდა რომ მას სულ სხვა გეგმები მქონია ამ ქალაქთან დაკავშირებით. სწორედ ამან და რა იყო ეს სულ სხვა გეგმები? რაც ქალბატონ ეკაბესელიას ჰქონდა ჩვენი ქალაქის მიმართ. არ ვიცი, ალბათ პირადი მისი ინტერესები, არ ვიცი, მენკანტიური ინტერესები და არა ქალაქის განვითარება. არ იყო ეს ადამიანი, თავიდან რაც ჩვენ დავპირდით მოსახლეობას, სულ თხოვდი ხოლმე, რომ იმის 10-15-20% მაინც შეგვესრულებინა. მე ამას ვემუდარებოდი და მე ამას თხოვდი, რომ იქნებ რაღაცნაირად ეს მაინც შესაძლებლობა მოგცემოდა, რომ ხალხმა ისეთი მანდატი მოგვანიჭა, რომ ჩვენ არ გვაქვს იმის უფლება, რომ ამ ქალაქს და ამ ხალხს უღალატოთ, ხო? Ну, არ ვიცი, სხვა მიზნები ქონდა, აშკარად, ფაქტია, რომ მას არ აინტერესებდა არანაირი პროექტების განხორციელება, პირდაპირ გეტყვით, და ამიტომ მოხდა ჩვენ შორის უთანხმოება და დაპირისპირება. რის შემდეგაც მოხდა ჩემი გადაყვანა სამწუხაროდ ქალაქ ფოთიდან, ფაქტიურად ის არამარტო ქალაქს აკონტროლებდა, არამედ როგორ? ქალბატონი ეკასურვილი იყო. მოდი არ დამალავდა, ვიტყვი რომ კი, დაჟინებული, ასე ვთქვათ, მოთხოვნა იყო ქალბატონ ეკასე, არა ჩემს მისამართით, არამედ ზოგადად ხელისუფლების მას ჰქონდა იმდენი ბერკეტი, რომ ასე ერთპიროვნულად მიიღო გადაწყვეტილება, რომ თქვენ ქალაქის მერობის თანამდებობა დაგეტოვებინათ და გადასულიყავით სრულიად მოულოდნელად გუბერნატორის მრჩეველად. რის შემდეგაც თქვენი თანამდებობაც დატოვეთ და სრულიად ჩამოშორდით ქართულ ოცნებას. სამწუხაროდ ჰქონდა მას ეს ბერკეტები. სამწუხაროდ ჰქონდა ხელისუფლების მაღალ ეშელონებში. თქვენს გვერდით არავინ არ იდგა ბატონ დავით მართველი გუნდი. ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვა გულშემატკივრობდა და დღესაც გულშემატკივრობს ამ საკითხთან დაკავშირებით და ძალიან წინააღმდეგობაში მოდიოდნენ ეკაბესელიასთან, მაგრამ ბუნებრივია რომ არ ვიცი რატომღაც ეს ქალბატონი უფრო გავლენიანი აღმოჩნდა ვიდრე ნებისმიერი მინისტრი და მათ შორის ყოფილი პრემიერ-მინისტრიც, იმიტომ რომ თვითონ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, რომ ეგ არ ყოფილა ჩემი სრული ფოთიდან წავსულიყავი. მე სხვა მიზნები მქონდა ჩემ ქალაქთან დაკავშირებით და მინდოდა რომ სულ სხვა განვითარების გზაზე და რელსებზე დამეყენებინა ეს ქალაქი და დღეს 8 წელი გავიდა მას შემდეგ მე გეტყვით თქვენ ერთ მომენტს ჩვენი ბიუჯეტი იყო 12.800.000 ეს მხოლოდ გეუბნებით ტრანსფერის თანხას, რომელიც მხოლოდ ინფრასტრუქტურის პროექტების განხორციელებაში უნდა ასე ვთქვათ ჩადებულიყო. 12 მილიონი, რომელიც მე დავტოვე ჩემი წასვლის შემდეგ, ხო? ნუ 8 წელი გავიდა მას შემდეგ. ახლა გადავამრავლოთ 12 მილიონი 8-ზე. დაახლოებით 100 მილიონამდე თანხა დაიხარჯა მთელი 8 წლის განმავლობაში. მე უბრალოდ ადგილობრივ ხელისუფლებას მიმართავ ამ შეკითხვით მერსაც და დეპუტატსაც, ხო? 8 წლის განმავლობაში ისინი მართავენ ამ ქალაქს. საწავიდა ეს ათობით და დაახლოებით 100 მილიონამდე თანხა, რომელიც უნდა განხორციელებულიყო ჩვენს ქალაქში, ხო, პროექტები, სხვადასხვა პროექტები. ბატონ დავით, თქვენი აზრით საწავიდა ამდენი თანხა? როგორ შეაფასებთ? მე გეტყვით ერთს, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, რამდენიმე მილიონი, 3 მილიონი, 6 მილიონი, რომელიც აუთვისებელი იყო ამ ქალაქში, ვერ აითვისა ადგილობრივმა ხელისუფლებამ, უკან იქნა დაბრუნებული. და რატომ ვერ აითვისა, როდესაც ჩვენ ქალაქში ამდენი მიმდინარე პროექტი არის და ისედაც რიგში დგას იმდენი მიმდინარე პროექტი, რაც უნდა განხორციელდეს სამომავლოდ, როდესაც ქალაქი სავალალო მდგომარეობაშია, რატო ხდება თანხის უკან დაბრუნება და მისი არათვისება და ვერათვისება, რატომ ხდება? ალბათ უფრო მე არაკომპეტენტურობას დავარქმევ და არაეფექტურობას ამ შემთხვევაში ხელისუფლების, იმიტომ როგორ შეიძლება თანხა, რომელიც გამოგიყო ცენტრალურმა ხელისუფლებამ, როგორ შეიძლება შენ ეგ თანხა ვერ აითვისო და თქვენი მერობის პერიოდში დაბრუნა თუ არა თანხა? არც ერთი თეთრი არ დაბრუნებულა, ჩვენ 100%-ით ვითვისებდით ამ თანხას. მიუხედავად იმისა, მე ძალიან ცოტა დრო მომეცა ამისათვის, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვაკონტროლებდით, რომ არც ერთი თეთრი უკან არ დაგვებრუნებინა, იმიტომ რომ ეს ძალიან ჭირდებოდა ჩვენს ქალაქს და ჩვენს მოსახლეობას. ძალიან სამწუხაროა, რომ 8 წლის განმავლობაში ერთ პროექტს ვერ დამისახელებს ხელისუფლება, ადგილობრივი ხელისუფლებას გულისხმობ კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ცენტრალური ხელისუფლებიდან მოდის გარკვეული თანხები და ერთ პროექტს ვერ დამისახელებს ვერავინ, რომ განხორციელებულიყო 8 წლის განმავლობაში ჩვენ ქალაქში.
არ ვიცი რატო ხდება, ალბათ უუნარობის გამო, ალბათ უვიცობის გამო, ალბათ არაკომპეტენტურობის გამო, მეტი რა დავარქვა ვერ ხვდები ამას. ეს არის პირდაპირ მე ძალიან ბევრი მერიაში ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ძალიან ბევრი ასე და პროფესიონალი მუშაობს მერიაში, მაგრამ პირდაპირ ხელს ვადებ ქალაქის მერს და უნებრივია დეპუტატს. იმიტომ რომ თქვენ შემდეგ მოსული მერები თქვენ გინდა თქვათ რომ არაკომპეტენტურები არიან ბატონო დავით. აი თქვენ შემდეგ იყო ირაკლი კაკულია, ეხლა დღეს არის მოქმედი მერი ბატონი კურდღელია, როგორ შეაფასებდით მათ საქმიანობას და მოღვაწეობას მერის თანამდებობას? ნუ რაც შეეხება ხა ირაკლი კაკულიას, მე როგორ შევაფასო, ხა პროკურატურამ შეაფასა მისი ასე ვთქვათ მოღვაწეობა და საქმიანობა ქალაქში და ხალხში რო გახვიდე, უბრალოდ ხალხი ბრძენია და მან ის უფრო კარგად ხედავს და მათ უფრო კარგად იციან თუ ვინ როგორ ეფექტურად მუშაობს და ვინ რა მისდევს ირაკლი კაკულიამ მერობის პერიოდში ქალაქის მართვაში. ეს შეგვიძლია ხა ეს ჩვენ გამოძიებასაც ვკითხოთ უბრალოდ, რადგან არა, თქვენი შეფასებით გამოძიება ჩემი შეფასებით ის აი თქვენი შეფასება როგორი იქნება? ჩემი შეფასებით ახლა მე თქვენ გეტყვით ერთ მონაკვეთს ინფრასტრუქტურული პროექტისა, რომელიც აღმაშენების რეაბილიტაციას ეხება და რომელიც გაგრძელებული იყო მთელი რკალის განმავლობაში და მე მქონდა ესეთი შეხვედრა ინფრასტრუქტურის მინისტრთან. და ვთხოვდი რომ გარკვეული თანხები გამოიყოთ, ვინაიდან ჩვენ ქალაქს აუცილებლად სჭირდებოდა ცენტრალური, ასე ვთქვათ, უბნის და ქუჩის განვითარება, ხო? დიახ. მე ჩავდი ამ პირველ ეტაპზე, სადღაც 2.800.000 ლარი აღმაშენების რეაბილიტაციაში. თქვენ იცით რომ ეს სულ ბუნებრივი მარმარილოთი, ასე ვთქვათ, ვაკეთებდი და ვაგებდი, იმიტომ რომ მინდოდა რომ ეს ყოფილიყო არა მხოლოდ 2 წლიანი და 5 წლიანი პროექტი, არამედ ყოფილიყო დაახლოებით 50-100 წლიანი პროექტი. რომ დარჩენილიყო ჩვენს ქალაქში. დღეს იერსახე საერთოდ შეცვლილია აბსოლუტურად იმ პროექტში. ეს არ არის ის, რაც უნდა ყოფილიყო აღმაშენებლის და რკალის რეაბილიტაცია, მათ შორის 2.400.000 მქონდა პარკის რეაბილიტაციაზე პირველ ეტაპისთვის. ძალიან მინდა გითხრათ, რომ იმდენად უნიკალური პროექტები მქონდა, ფაქტიურად ძალიან ბევრი ქალაქისთვის იქნებოდა ძალიან ესეთი შესაშორი და მიმზიდველი, ასე ვთქვათ. ბატონო დავით, ვინ შეცვალა ამ პროექტების იერსახე და რატომ შეიცვალა ქალაქის მერმა, და რატო გაკეთდა უხარისხოდ? რა იყო მთავარი მიზეზი? კორუფცია, თანხის მითვისება თუ რა გახდა ამ პროექტების შეცვლის? მოდი აღარ დავმალავ და პირდაპირ გეტყვით, ეს იყო რა თქმა უნდა თანხის მითვისება, რა თქმა უნდა ეს იყო სხვადასხვა კორუფციული ინტერესები, აბა რა შეიძლება მას დავარქვათ? მე მას სხვას ვერაფერს ვერ დავარქვեմ, იმიტომ რომ იმდენად უხარისხოდ არის შესრულებული ეს პროექტები, ფაქტიურად ექსპერტიზის გარეშეც თვალხილულად ჩანს შესაძლებელია რომ ადამიანმა დაინახოს. ბატონო დავით, 2020 წელია გვიახლოვდება არჩევნები, საარჩევნო წელია. რას გეგმავთ არჩევნებში, ღებულობთ მონაწილეობას? რა თქმა უნდა, დიახ, გადავწყვიტე, მიუხედავად ისა, ჩემი გუბერნიაში გადასვლის შემდეგ ბუნებრივია იქაც შემექმნა პრობლემები. ქალბატონი ბესელიას გამო ეს ყველასთვის ცნობილია, ამასაც აღარ დავმალავ. შემდეგ მოხდა ისე რომ მე გადამიყვანეს თბილისში სხვადასხვა ასე ვთქვათ თანამდებობებზე. იქაც არ ეშვებოდა ჩემს შევიწროებას, არ ვიცი რატომღაც რა დავაშავე ესეთი ზოგადად სიკეთის მეტი არაფერი არ მქონდა გაკეთებული ამ ქალბატონის მიმართ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მან ეს ასე გადაწყვიტა. კარგი, ამას თავი დავანებოთ, რაცაც მე უყურებ. მოდით, სანამ საარჩევნო წელზე გადავიდოდეთ, მანამდე ჩაგიკითხებით. როდესაც ქალბატონი ეკა წავიდა მართველი გუნდიდან და გადავიდა ოპოზიციაში, იმის შემდეგ თუ გქონდათ ქალბატონ ეკესთან შეხება, ან სამომავლოდ როდესაც არჩევნებში აპირებთ მონაწილეობის მიღებას, თუ გადაიკვეთება თქვენი გზები არჩევნების დროს? არა მგონია, სიმართლე გითხრა, მე არც მქონია მასთან არანაირი შეხება, მე ფოთიდან როგორც კი წავედი, მას მე არ მქონია არანაირი შეხება. იმედია რომ ჩვენი გზები არ გადაიკვეთება, რომ ის უკვე სხვა პლატფორმაზეა, მე უფრო დამოუკიდებელ, ასე ვთქვათ, მას სხვა პარტია შექმნა, როგორც ასეთი სამართლიანობისთვის და ჩემთვის პირდაპირ გეტყვით, რომ ღიმილის მომგვრელია, რომ ეკაბესელია ეძახის სამართლიანობისთვის, როდესაც ადამიანს ერთი დღე არ აქვს ნაცხოვრი სამართლიანად. ამიტომ მინდა რომ აბსოლუტურად ყველაფერზე ვილაპარაკო, იმდენად მძიმე იყო ჩემი ურთიერთობა მასთან, ვერაფერი სიკეთე მას ვერ დავანახე და ფაქტიურად
ყველაფერი ეს ცუდად მომიბრუნდა. ბატონო დავით, გარდა ეკაბესელიასი, ქართული ოცნებაში მართლმა გუნდმა რატო გაგწირათ და რატო არ დაგიდგათ გვერდში? რატო იყო ქალბატონი ეკას მიერ მიღებული გადაწყვეტილება ესეთი ერთპიროვნული და ადგილობრივი მოსახლეობა, თუნდაც ის ადგილობრივი გუნდი, რომლითაც ფოთის მერია და საკრებულო იყო დაკომპლექტებული, რატო არ დაგიდგათ გვერდით? სხვათა შორის ადგილობრივ ასე ვთქვათ მერიას და ხელისუფლებას არ გააჩნდათ ეს ბერკეტები და ის ძალიან გავლენიანი ასე ვთქვათ პოლიტიკოსი იყო. თქვენ მოგეხსენებათ პირველი რომელიც ბიძინა ივანიშვილმა განცხადება გააკეთა პოლიტიკაში შემოსვლის შესახებ ერთ-ერთი პირველი ვინც იყო დაუძახა ქალბატონი ეკაბესელიას, ხო? იმ დღიდან გახდა ეს ქალბატონი გავლენიანი პოლიტიკოსი და აბსოლუტურად ყველაფერი მის ხელთ იყო. ანუ თამამად რო ვთქვათ ბატონო დავით, მართლმა გუნდმა პირდაპირ ეკაბესელიას ჩააბარა ჩვენი ქალაქი? ანუ დანარჩენი ის თანამშრომლები, ვინც ფოთის მერიას წარმოადგენდა, თუნდაც საკრებულოს და მართლ გუნდს და მართლ ძალას ჩვენს ქალაქში, თუ კი ქალბატონი ეკა ერთპიროვნულად ღებულობდა გადაწყვეტილებას და მას შეეძლო, რომ ქალაქ ფოთის მერი ვადაზე ადრე გაინთავისუფლებინა დაკისრებული ვალდებულებისგან. მაშინ რა გამოდის? რატო არსებობდა მაშინ ქალაქში მერია და საკრებულო? თუ კი ერთპიროვნულად ქალბატონი ეკა შეეძლო ქალაქ ფოთის მერის თანამდებობიდან გადაყენება. რას აკეთებდა ამ დროს ის მართველი გუნდი, რასაც ქალაქ ფოთის მერია წარმოადგენდა? მოდი ვიტყვი იმას, რომ ჯერ ერთი რომ ეკასთვის არავის არ ჩაუბარებია ეს ქალაქი. უბრალოდ ეკა იყო მაჟორიტარული დეპუტატების ასე ვთქვათ პირველ რიგში კანდიდატი და შემდგომ გამარჯვებული დეპუტატი იყო ჩვენი ქალაქის. მან ესე აღიქვა. მას ეს ასე უნდოდა და ესე სურდა რომ ყოფილიყო. როგორცაც ცენტრალურ ხელისუფლებამ მას ეს ასე არავის არ აღუქვია ცენტრალურ ხელისუფლებაში. რა თქმა უნდა, მას ჰქონდა გავლენა და ძალიან დიდი გავლენა სამინისტროებზე, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროზე, პროკურატურაზე, იუსტიციის, ასე ვთქვათ, სამინისტროზე და მათ შორის არ დაგავიწყდეს სასჯელ ასრულების სამინისტროზეც. ამიტომ ის ძალიან გავლენიანი პოლიტიკოსი იყო და მას რაც სურდა ეს უნდა ყოფილიყო და მე ძალიან სამწუხაროა რომ გამოდის რომ ცენტრალური ხელისუფლებაც ქალბატონ ეკას ხარდაჭერას ასახავდა და ხარდაჭერასაც ვეღარ აღვიქვამ, ცდილობდნენ რომ აერიდებინათ თავი, არ ვიცი რატომღაც არავინ არ ცდილობდა რომ ეს ქალბატონი შეეჩერებინა და მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრ დროს უცნობთ ქალბატონ ეკას ჩვენ ამ ეთერში. ვიცი რომ ეს თემა ტკივნეულია ფოთელებისთვის, იმიტომ რომ ჩემი სურვილი საწინააღმდეგო მოხდა ჩემი ქალაქიდან წასვლა. მე ვცდილობდი რომ იმ 4 წელიწადში და 8 წელიწადში, რასაც ითვლით ზოგადად ხელისუფლება, სხვა ქალაქი ყოფილიყო და უფრო მიმზიდველი და უფრო მხატოვანი და უფრო ადამიანებისთვის აი სასურველი ქალაქი რომ გამختارიყო ქალაქი ფოთი, მაგრამ ამის საშუალება არ მომეცა. ამიტომ გადავწყვიტე პოლიტიკაში დაბრუნება, სხვათა შორის ჰქონდა ძალიან დიდი და ბევრი შემოთავაზება სხვადასხვა პარტიებისგან, რომ წავსულიყავი სხვა პარტიებში, მაგრამ სიმართლე გითხრათ, უბრალოდ ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღე, იმიტომ რომ ამ არჩევანის თავისუფლება მინდა დაუტოვო ხალხს. თქვენ იცით, რომ ფაქტიურად ნაწილობრივ გადავიდა პროპორციულ, ასე ვთქვათ, არჩევნებზე ჩვენი სისტემაზე, კი არჩევნებთა სისტემაზე ჩვენი ქვეყანა არის ასოციი პროპორციული სიტირჩევა 30 მაჟორიტარული დეპუტატის კანდიდატობით. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არჩევანი აუცილებელი იყო ჩემი ქალაქისთვის და ყველაზე მთავარი რაც არის, რომელიც მე გამოცდილებაში მივიღე, ეს არის პარტიული წნეხისგან ვიქნები თავისუფალი, რაც ყველაზე ანუ არც ერთ პარტიაში არ მოიაზრებთ და დამოუკიდებელ კანდიდატად აპირებთ. თუ სურვილი აქვს ადამიანებს, სადაც იქნება თავისუფალი არჩევანის უფლება, რომ თუ სურვილი აქვს რომელიმე პარტიას მას მოსწონს, უნებრივია მას ამოხაზოს და იმის არჩევანის უფლებაც ექნება, რომ მის ქალაქში ვისი სურვილიც არის, ის დეპუტატი ეყოლება. ანუ მაჟორიტარად აპირებთ კენჭისყრას. მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ვარ, კი ბატონო. ფოთი სენაკი ხობი, ბატონო დავით, ფოთში ძალიან ბევრი ადგილობრივი მოსახლეობა გიცნობთ. და ალბათ მხარსაც გიჭერთ, მაგრამ რას აპირებთ ხობში და სენაკში, სადაც არ გიცნობთ ამ მომრჩეველი? მე ვიტყოდი, რომ ეს ასე არ არის. იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ მე გუბერნატორის მოადგილე ვიყავი გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ძალიან მე პურირებდი თვითმმართველობას და ძალიან ხშირი ურთიერთობა მქონდა როგორც ხობთან, ასევე სენაკთან და სხვადასხვა რაიონებში. დავდიოდით და უბრალოდ ძალიან დიდ საქმიანობას ვეწეოდით. ხობი არის ჩემი დედულეთი.
დედა ჩემი არის ხობელი. ასევე ძალიან ასე ვთქვათ დარწმუნებული ვარ და ეჭვს არ მეპარება რომ ხობელების გააკეთებენ სწორ არჩევანს. ანალოგიურად სენაკის მე ძალიან ბევრი მხარდაჭერა გუშინ ვიყავი ხობში სხვათა შორის და ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა. მე იმეც მაძლევს ამ ადამიანების განწყობა და დამოკიდებულება ჩემს მიმართ და ამას გადაწყვეტავს თვითონ ხალხი არჩევნების დღეს. დაწყებული გაქვთ უკვე საარჩევნო კამპანია? ფაქტიურად კი, ფაქტიურად უკვე ნელ-ნელა უკვე ვკრივავთ ძალებს და ნელ-ნელა ვიწყებთ უკვე ხალხთან შეხვედრასაც. ოფისის გავხსენით აღმაშენებლის გამზირზე მოგეხსენებათ. ბატონ დავით, მოგეხსენებათ საარჩევნო კამპანია გარკვეულად ფინანსებთან არის დაკავშირებული. თქვენ როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი აპირებთ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. მოგეხსენებათ ყველაფერი ფინანსებთან არის დაკავშირებული. რადგანაც არც ერთ პარტიასთან არ მოიაზრებით, მარტო რთული ხო არ არის ფინანსების მოძიება. საიდან აპირებთ საარჩევნო კამპანიის დაფინანსებას? რო გითხრათ და გვესაუბროთ. სხვათა შორის ძალიან ბევრი ადამიანი კითხვას მომს სწორედ ამ კითხვას, რომ აი ფინანსებთან დაკავშირებით მე როგორც ვიცი ჩვენი ინფორმაციით ჩვენს ასევე სამ რაიონში, სენაკი ფოთი და ხობის რაიონში ასევე ოპოზიციური ფლანგიდან, ნაციონალურ მოძრაობიდან ყობა ნაყოფია იყრის კეშს. მოგეხსენებათ ისიც ძალიან დიდარი ადამიანია, მას ფინანსების ასე ვთქვათ რესურსი ძალიან დიდი გააჩნია, ასევე ჩვენს მაჟორიტარსაც არ ვიცი მე რაც გადაწყვეტავს ქართული ოცნება ბატონ ხახობიას გადაწყვეტავს თუ სხვა კანდიდატი გვეყოლება ქართული ოცნებიდან, მაგრამ ბუნებრივია მათ ყველა ვარიანტში ექნებოდა ეს ფინანსური რესურსი. მე მინდა გითხრათ რომ ფინანსები არჩევნებში და პოლიტიკაში ფინანსებს უკავია მეოთხე ადგილი. ყველაზე მთავარია ხალხისთვის ეს არის კანდიდატი, როგორ კანდიდატს ასე ვთქვათ წარმოჩინდები როგორ კანდიდატად. ეს ფინანსები მეტ ყურადღებას აქცევს ის ადამიანი, ვინც ბიზნესში არის და ვისაც მართლა ძალიან დიდი ფინანსები და მათ გონიათ, რომ ნებისმიერ ასე ვთქვათ ამომრჩეველს მოისყიდიან და იყიდიან. ძალიან ცდებიან ამაში, ამიტომ ეს ასე არ არის. დარწმუნებული იყვნენ, რომ ადამიანები მით უმეტეს ჩვენი ქვეყნის ქართველები და განსაკუთრებით ჩვენი ქალაქის ფოთელები არ იყიდება და მე დარწმუნებულია, რომ ანალოგიურ პასუხს გასცემს ჩვენი მოსახლეობა ამ ადამიანებს, რომ გონიათ, რომ იცით რა, აი მათ ფული აქვს და ყველაფრის ყიდვა შეუძლიათ. ეს კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ეს ასე არ არის და ჩვენ ამას 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში 30 ოქტომბერს ამას დავანახეთ ყველას. ბატონ დავით, სანამ არჩევნები დასრულდება, თქვენი გამარჯვების შემთხვევაში რას პირდებით ფოთელ მოსახლეობას და შემდეგ უკვე ხობზე და სენაკზეც ვისაუბროთ. რა არის თქვენთვის ნომერ პირველი პრიორიტეტი, რაც ჩვენს ქალაქში მოსაგვარებელია? ჩვენ აი ჩემი პირველი მიზანი არის ჩემი მოსახლეობა და ჩემი ხალხი. რაც ყველაზე მთავარი არის, ჩვენ გვინდა შევქმნათ ისეთი პრიორიტეტი, რომელიც იქნება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი მოსახლეობა და არა სიტყვაზე დანარჩენი. ამიტომ ჩემი მიზანია, რომ განვითარდეს ეს ქალაქი, რასაც იმსახურებს და როგორც იმსახურებს, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ჩვენი ხალხიც იმსახურებს ნორმალურ პირობებში ცხოვრებას. დღეს რაც ხდება ჩვენს ქალაქში, ეს არის გაუსაძლისი. მოდი ეკოლოგიას რო შევეხოთ აი ამ პროცესში, აი ეკოლოგიურად არის ჯერ გაუსაძლისი და შეუძლებელი ამ ქალაქში ცხოვრება. ამას აუცილებლად უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება. თქვენ იცით, რომ ფაქტიურად სუნთქვა შეუძლებელია სხვადასხვა ასე ვთქვათ თევზისურიდან დაწყებული ალუმინის ოქსიდი და სხვადასხვა ქარხნებიდან ასე ვთქვათ გამონაბოლქვი. ამიტომ ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ეკოლოგიას უნდა მიექცეს ყურადღება. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ეს ჩემთვის ძალიან ასე ვთქვათ ადვილი საქმეა და უკვე ამ საკითხში ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე და დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი არჩევის შემთხვევაში 4 წელიწადში ამ ქალაქს ზოგადად ვერ იცნობს მოსახლეობა, იმიტომ რომ ჩემი სურვილია, რომ ეს განვახორციელო ის პროექტები, რომელიც მე დავიწყე ჩემი მერობის პერიოდში და ვცდილობ, რომ ბოლომდე მივიყვანო. თუ ამ მანდატს მომანიჭებს მე ჩემი ხალხი და ამ უანგარონდობას გამომიცხადებს, იყოს ყველა დარწმუნებული და პირდები, რომ
ასე უანგაროდ ვემსახურები მე მათ და ჩემს ქალაქს. ბატონო დავით, ახლა ჩვენ გვიყურებს როგორც ხობის მოსახლეობა, ასევე სენაკის მოსახლეობა და რა თქმა უნდა, ჩვენი ქალაქის მოსახლეობა, ჩვენი მაუწყებლობა ფარავს ამ სამ რეგიონს, ამ სამ ქალაქს. რას ეტყოდით თქვენს ამომრჩეველს? რატომ უნდა გენდოთ მოსახლეობა? და რატომ უნდა მოგცეთ ხმა? პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატების 31 პრეზიდენტი რუზველტი ამბობდა ესეთ სიტყვებს, რომ ვერასოდეს ვერ გახდება ბიზნესმენი სახელმწიფო ასე ვთქვათ მოღვაწე, ვინაიდან მისი ფუნქცია და მისი აზროვნება სხვანაირად არის მოწყობილი, ის ფიქრობს მხოლოდ მოგებაზე და თავის კეთილდღეობაზე და თავის ჯიბის გასქელებაზე. მე სრულიად ვეთანხმები, უნდა ჩავაბაროთ ხელისუფლება ისეთ ადამიანებს, რომლებიც არის პროფესიონალები, რომლებიც ნამდვილად იმსახურებენ ამ ნდობას და ამ მანდატს და ვფიქრობ, რომ ყველამ თავის, აი როგორც ქართული გამონათქვამი რო არის, ყველამ თავისი საქმე უნდა აკეთოსო, მეფური უნდა გამოაცხადო და ახლობით პოლიტიკაც ასე არის და აი ძალიან სამწუხაროა, რომ ბიზნესმენიდან დაწყებული აბსოლუტურად რავი სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ცდილობენ, რომ მოვიდნენ პოლიტიკაში და ფაქტიურად ვერც ახორციელებენ იმ გეგმებს, რასაც პირდებიან ადამიანებს და რასაც თავაზობენ. შემდეგ უკვე ჩდება ძალიან დიდი ტყუილი, უნდობლობა და ამის შემდეგ ბუნებრივია ზარალდება ხალხის და ქალაქის და შემდეგ ზოგადად სრულიად ქვეყანა. ბატონო დავით, თქვენ ახსენეთ, რომ თქვენი არჩევის შემთხვევაში ქალაქის მოსახლეობა 4 წელიწადში ვეღარ იცნობს ჩვენს ქალაქს. რას პირდებით ჩვენს ქალაქის ამომრჩეველს და როგორ ხედავთ ამ ქალაქის მომავალ ბედს? მე ვპირდები, რომ უანგაროდ ვემსახურები ჩემს ქალაქს და არა მარტო ჩემს ქალაქს, ვინაიდან მოცემულობა უკვე სხვაგვარად არის. ბუნებრივია პოლიტიკოსი და პარლამენტარი იმისთვის არის, რომ არა მარტო თავის ქალაქს, არამედ ქვეყანას ემსახუროს. ბუნებრივია ეს ასე არის. მე ვპირდები, რომ მხოლოდ მათთვის ვიზრუნებ, მათთვის ვიშრომებ, მათთვის ასე ვთქვათ ვიქნები სრულიად მობილიზებული და ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ მათ ეს ყოფა ჩვენს ასე ვთქვათ ხანში შესრულებს, ყოფა შეუსუბუქოთ, ჩვენს ახალგაზრდებს გაუხსნათ გზა მომავალი განვითარებისაკენ და ფიქრობ, რომ ჩვენ ამის რესურსიც გვაგვაჩნია როგორც ადამიანური, ასე ზოგადად გააჩნია ჩვენს ქალაქსაც. ამიტომ თავიდან ბოლომდე ვინც მე მიცნობს ფაქტიურად და ვისაც ქონია ჩემთან შეხება, მათ იციან, რომ მე სიტყვის კაცი ვარ და მე სხვა არაფერი დამჩენია თუ არა ჩემს ქალაქსა და ჩემს ხალხზე ზრუნვა. კარგით, ბატონო დავით, ჩვენი საუბარი თანდათან დასასრულს უახლოვდება და საუბრის დასასრულს ვარაფერს დაამატებდით. შეგიძლიათ მოუწოდოთ თქვენს ამომრჩეველს. დიდი სიამოვნებით. მე თუ მივიღებ ჩემო ძვირფასებო თქვენს უანგარო ხარდაჭერას და მანდატს და თუ მომეცემა საშუალება, რომ გემსახუროთ თქვენ და ვემსახუროთ ჩემს ქალაქს, ჩემს სამშობლოს, მერწმუნეთ, რომ მე ამას პირნათლად და ღირსეულად შევასრულებ. ასე რომ თქვენი ხარდაჭერის იმედი მაქვს ნამდვილად. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, წარმატებებს გისურვებთ, რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ფოთის ყოფილი მერი, აწ უკვე არჩევნებში მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი დავით სარსანია. ჩვენი გადაცემა კი დღეს ამით დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.